მოგესალმებით ქალბატონო ანუ რუსუდან. დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო ჩვენთან საუბრისთვის. დავიწყოთ იმით, რაც აი ბოლო წლების განმავლობაში თქვენს ცხოვრებაში მოხდა და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ფიქრობ, ჯილდო, რომელიც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა სიმამაცისთვის გადმოგცა. რას გულისხმობს ზოგადად ეს ჯილდო და რას გულისხმობს ზოგადად სიმამაცე? Როცა ქალების სიმამაცეზე ვსაუბრობ. Ეს 2014 წლის დასაწყისი, იყო საკმაოდ რთული წლები ადამიანის უფლებების თვალსაზრისით, მათ შორის რელიგიური უფლებების თვალსაზრისით, გენდერული უფლებების თვალსაზრისით და სექსუალური უმცირესობების უფლებების თვალსაზრისით. ეს არის წლები, სადაც როცა როდესაც მოხდა ნიგვზიანი სამთაწყარო ჭელა 17 მაისი მოხდა ამ დროს ფემიციდის აფეთქების პერიოდი და ამ სიტუაციებში ჩემმა ჩართულობამ ზუსტად გამოიწვია ის, რომ საელჩომ დაასახელა ჩემი სახელი. ეს იყო გამონაკლისი შემთხვევა, როდესაც სასულიერო პირი ქრისტიანული თემიდან სასულიერო პირი გამოდიოდა და ლაპარაკობდა მაგალითად მუსლიმების უფლებებზე, ქალების ჩაგვრაზე, ქალების ხოცვაზე 17 მაისზე. ჩემი მხრიდან ყველაზე დიდი სიმამაცე იყო ის, რომ ჩვენ ქვეყანაში ასეთი მაგარი ქალების ისტორიული მემკვიდრეობა არსებობს, ასეთი მაგარი ძლიერი აქტიური ქალების თანამედროვე ვარ და აი ამ ფონზე რომ გაბედავ და თანხმობას იტყვი ამ ჯილდოს მიღებაზე, ეს იყო ყველაზე დიდი სიმამაცე. ამ ცოტა ხნის უკან ვეცნობოდი ბარბარე ჯორჯაძეს ნაწერებს, იმ ქალებს, რომლებიც საქართველოში ქალების აქტიურობაზე, ქალების ჩართულობაზე, ქალების განათლებაზე, პოლიტიკურ აქტიურობაზე ლაპარაკობდნენ ჯერ კიდევ როდის. 1918 წელს ქართველმა ქალმა ხმის მიცემის უფლება მიიღო, მაშინ როდესაც მაგალითად ფრანგმა ქალმა მიიღო 1945 წელს. აი ეს გამოცდილება აქვს ჩვენს ქვეყანას და სამწუხაროდ ამავე ქვეყანას აქვს ფემიციდის საშინელი აფეთქების გამოცდილება. ქალბატონ რუსუდან, აი ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, როცა ქალები ვაქტიურობთ ჩვენი უფლებების დაცვისთვის და ვცდილობთ, რომ უფრო მეტად ვიყოთ ჩართულები საზოგადოებრივ საქმიანობაში, პოლიტიკაში და ამისთვის არაერთი აქცია და კამპანია ტარდება სპეციალურად, ანუ ფიქრობ თუ არა, რომ თვითონ ქალები ვქმნით იმ საზოგადოებას, რომელიც არის პატრიარქალური? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ვზრდით ამ საზოგადოებას, ჩვენ ვზრდით შვილებს, როდესაც ვეუბნებით, რომ ნუტირი ხარ, გოგო ხომ არა ხარ, ხო? ამას ვინ ეუბნება? დედა ეუბნება, ხო? ვინ ყიდულობს სამზარეულოს ნაკრებს გოგონებისთვის და იარაღების ნაკრებს სათამაშოებს ბიჭებისთვის? დედები ვაკეთებთ ამას, ჩვენ ვუძერწავთ სტერიოტიპების ყველაზე კარგი მძერწავები ვართ დედები. ამ ცივილიზაციამ განათლების სისტემა გამოიგონა იმისთვის, რომ ადამიანები მომავლისთვის მზად იყვნენ. სკოლა არ არის ადგილი, სადაც უბრალოდ ანბანს სწავლობს ბავშვი და ორჯერ ორი ოთხს სწავლობს, ხო? აქ ადამიანები სწავლობენ ადამიანებს, სხვა ადამიანებთან ურთიერთობას. სკოლა არის ის ადგილი, ის სამტეხლო, სადაც იძერწებიან ბავშვები. სულ ის მაგალითი მახსენდება, როცა ქოთანს აკეთებს, ხო, ოსტატი და ტრიალებს ეს თიხა და საკმარისია ოდნავ შეუცვალო ამ თიხას მიმართულება და სულ სხვა ფორმას იღებს ჭურჭელი. ეს არის ის დრო, როდესაც შეგიძლია ამ ჭურჭელს ძალიან ლამაზი ფორმები მისცე და შეგიძლია გაზარდო საშინელებად. კითხვა ისმება ეხლა ამ ეტაპზე ქალბატონებზე, როგორ მივცეთ თიხას ფორმა? თიხას რომ სწორი ფორმა მისცეს ოსტატმა, კარგი ოსტატი უნდა იყოს, თუმცა ბევრი კარგი ოსტატიც არის ამ სკოლაში, მაგრამ მეორე ამ ოსტატს უნდა ეცალოს იმისთვის, რომ თითოეულ ჭურჭელს მოუაროს. როდესაც მასწავლებელი სკოლაში მიდის და მუშაობს როგორც დაზგასთან, რამდენ გაკვეთილსაც ჩაატარებს, იმაზეა დამოკიდებული მისი შემოსავალი, რომელიც სახლში მიდის და არა აქვს იმისი უნარი, აღარც ძალა, აღარც ემოციური ენერგია, რომ ერთი წიგნი წაიკითხოს, როგორ გინდა ამ მასწავლებლებს, რომელიც ესეთი ქარხნული წესით მუშაობენ, ხო, სკოლაში, მოსთხოვრო თითოეული ბავშვის აღზრდას, მოეპყროს როგორც ახალი სამყაროს გამოწერწვას. ძალიან რთულია.
ფინური მოდელი არის ახლა ევროპაში აღიარებული განათლების სისტემის საუკეთესო მოდელად. რატო? იმიტომ რომ სახელმწიფომ თქვა, ეს არის ჩემი პრიორიტეტი. ჩადო ეს მუქთა ამბავი არ არის. ეს ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნება, რომელსაც ერთი მასშტაბის და ორი მასშტაბის თავდადება არ გამოასწორებს. ამას სჭირდება სახელმწიფოს გადაწყვეტილება, პოლიტიკური ნება, რომ თქვას, რომ ჩემთვის განათლება არის მნიშვნელოვანი. ქალბატონო, სამოქალაქო საზოგადოების ფორმირების პროცესში რამდენად მნიშვნელოვანი არის რელიგიის როლი? რელიგიის როლი არის განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, სადაც ავტორიტეტი რელიგიური ინსტიტუტების არის ძალიან მაღალი. ყველა ის მანკიერება, რაც საზოგადოებაში ხდება, ამ მანკიერებაზე პასუხისმგებლობა აუცილებლად მოდის რელიგიაზეც. რას ეუბნება რელიგია? რა რეაქციები აქვს რელიგიურ ინსტიტუციებს იმ საშინელებებზე, რაც ქვეყანაში ხდება? რა თქვა რელიგიურმა გაერთიანებებმა, როდესაც ქალები დახოცეს, ხო, ჩვენს ქვეყანაში? რა თქვეს რელიგიებმა? როდესაც 17 მაისი მოხდა, რა თქვეს რელიგიებმა? ეხლა ბავშვებმა დახოცეს ერთმანეთი და რას იტყვიან რელიგიები? ამ პასუხისმგებლობისგან თავს ვერ დაიძურენს ვერავინ, ვინც კი თუნდაც ერთ წინადადებას ამბობს ღმერთის სახელით. Უნდა ისწავლებოდეს თუ არა რელიგია სკოლაში? რა ფორმით უნდა ისწავლებოდეს რელიგია სკოლაში? ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვინახავს თითქმის ყველა სკოლაში ქრისტიანული კუთხეები, ხატების გვინახავს არაერთი კადრი, მაგალითად საჯარო უწყების, საჯაროდ კუთხების. როცა ვამბობთ, რომ ვართ სეკულარული სახელმწიფო, რამდენად სწორია? დოკუმენტების დონეზე მე მგონი კარგად გვაქვს საქმე, იმიტომ რომ მაგალითად 2006 წლიდან სკოლები კანონით არის გამოცხადებული რელიგიისაგან თავისუფალ სივრცეებად, ხო? სადაც თუ არა აკადემიური ფუნქცია, არანაირი რელიგიური დანიშნულების ნიფტი არ უნდა იყოს გამოფენილი. სამწუხაროდ ეს ამბავი დარჩა დოკუმენტებში. ეს რაღა თქმა უნდა მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენ არა გვაქვს ბოლომდე გააზრებული რა ტიპის სახელმწიფოს ვაშენებთ. სეკულარულია ის სახელმწიფო, სადაც რელიგიას თავისი საკრალურს თავისი სივრცე აქვს და სეკულარულს თავისი სივრცე აქვს. ეს გამიჯვნა ორივე სივრცის სიჯანსაღის გარანტია. სამწუხაროდ ისევ ვიმეორებ გაუთვითცნობიერებლად, ან ძალიანაცაც მიზანმიმართულად, სეკულარიზმის დემონიზაცია ხდება და ამ გამიჯვნას მოიაზრებენ როგორც მტრობას რელიგიის მიმართ. ერთი ხსნით იმ აგრესიას, რაც არსებობს საზოგადოებაში განსხვავებულის მიმართ. განსხვავებულის გეშინია მაშინ, როდესაც შენთვის უცნობია ეს განსხვავებული და არ იცი ვინ არის. ერთი არის, როდესაც არ იცი ვინ არიან, და მეორე, როდესაც თვითონ გრძნობ თავს დაუცველად. ადამიანი, რომელიცაც აქვს მაღალი თვითშეფასება, ძალიან ინდივიდუის დონეზე, რომელმაც იცის ვინ არის, იცის სად არის, იცის რას აკეთებს, თუნდაც მისთვის მიუღებელი სხვა ადამიანი არ არის მტერი და მას არ ესხმის თავს. ესხმის თავს ის, ვინც დაუცველად გრძნობს თავს. თუკი ჩვენი საზოგადოება არის ქსენოფობიის სენით შეპყრობილი და ესხმის თავს განსხვავებულს, ეს იმას ნიშნავს, რომ ამისთანა მდიდარი კულტურის ქვეყანას არ აქვს არაფერი გააზრებული. ქალთა სახეები ვეფხვის ტყაოსანში. არ შეიძლება ასე ილაპარაკო იმ ქვეყანაში, სადაც ქალების ემანსიპაცია თუ კი არის მართლა ამ ქვეყანამ იცის, რომ ძვირფასია თანასწორობა, ესეთი მაიმუნებები აღარ უნდა აწერინო ბავშვებს. რელიგიის სააგენტო არსებობს ესეთი? ჩემი ეკლესია გამოირჩევა ამ სააგენტოს დიდი კრიტიკით, იმიტომ რომ სახელმწიფო მიმართა სტალინურ გამოცდილებას და დაარსა არა ურთიერთობის რაღაცა ინსტიტუცია, არამედ მაკონტროლებელი ინსტიტუცია, რომელიც სამწუხაროდ სასიკეთოს ვერაფერს აკეთებს. თქვენი დაკვირვებით, აი, ტოლერანტულია თუ არა დღევანდელი საზოგადოება და აი პოლიტიკური მთავრობების ცვლილება რამდენად ზემოქმედებს აი ამ პროცესზე? საზოგადოების ტოლერანტულობა არის ზუსტად მიბმული პოლიტიკურ ნებაზე.
რათქმა უნდა ვიცულებით, რათქმა უნდა ვიზრდებით, ჩემი თაობა და თქვენი თაობა ერთმანეთისაგან ძალიან განსხვავდება, კარგი გაგებით განსხვავდება. მე იმ ადამიანების რიგში ვარ, რომელიც ვამბობ, რომ მაგარი თაობა მოდის, ძალიან კარგი თაობა მოდის და ის რაზეც რა შეცდომებიც მოსდიოდა ჩემს თაობას, ჩემს შემდეგ თაობას, ჩემი შვილების თაობას არ უნდა მოუვიდეს. ტერმინი უმცირესობა და უმრავლესობა რამდენად საშინელია? სადაოა. ძალიან სადაოა. ძალიან სადაოა. ეს მარტო ტერმინის ამბავი არ არის. ტერმინი თავის თავში მოიცავს აი მსოფხედველობას, ხო? როდესაც ადამიანებს ხო თითქოს ფაქტობრივი ამბავია, ხო? ამ ქვეყანაში შავთმიანები უმრავლესობაში არიან, ვიდრე ქერათმიანები, ხო? ფაქტობრივი ამბავია. მაგრამ რა კი ამ ფაქტობრივ ამბავზე აწყობ შენ სტრატეგიას, ეს უკვე გეუბნება, რომ აა რელიგიური უმცირესობა ხარ, ხო? შენ ცოტა ხარ. შენ ბევრი არ ახარ. რაღაც ის გამო ხარ ცოტა. იქნებ იმის გამო ხარ ცოტა, რომ ცუდი ხარ. იქნებ იმის გამო ხარ, რომ სუსტი ხარ. ეს უმცირესობა უკვე რაღაცა კნინობით მას რა ქვია კონოტაცია შეიცავს, ამიტომ ვფიქრობ, რომ უნდა მოვიდეს დრო და იქნება მოვიდა დრო, როდესაც ვილაპარაკებთ არა უმცირესობებზე და უმრავლესობებზე, არამედ ვილაპარაკებთ მრავალფეროვნებაზე. ვიდრე ინდივიდის დონეზე არ დავა ეს სამყარო, რომ თითოეული ადამიანები ძვირფასები ვართ, არა იმიტომ, რომ ამ ტომისა და ამგვარისა ვართ, არამედ იმიტომ, რომ ესა ვარ. ეს შემიძლია, ეს მეთქმის, ამ ტკივილს და ამ სიხარულს ვატარებ. აი ამამდე ვიდრე არ დავა სამყარო, მე მგონი ძალიან გაგუჭირდება ბევრი რამ. და ბოლოს უნდა კითხოთ, რატომ ევროპა? მე მგონია, რომ იმიტომ ევროპა, რომ ამ მიმართულებით ერთი ადამიანი რამდენად ძვირფასია, ხო? ინდივიდის ძვირფასობის მიმართულებით მე მგონი ევროპული ფასეულობა სწორედ ეს არის. იმიტომ ევროპა, რომ ევროპული ფასეულობებისთვის ადამიანი არის ძვირფასი. მადლობა. მადლობა ესეთი საინტერესო ინტერვიუსთვის. ჩვენი სტუმარი იყო ბაპტისტური ეკლესიის წინამძღვარი ხალხოდან ის ნაგოძე.